აგრძელებ პრივატიზაციაზე საუბარს ნოდარ სირბილაძესთან ერთად. გამარჯობა ნოდარ. მოგესალმებით. ნოდარ, როგორ უნდა მოხდეს პრივატიზაცია, მაგალითად წიაღისეულის ან დაცული ტერიტორიების და ასე შემდეგ? ანუ ესეთი ტიპის აქტივების პრივატიზაცია ერთი პრინციპით მოხდება და ხალხის ხელში გადავა აქციების სახით. ანუ სააქციო საზოგადოებები ჩამოყალიბდება, როგორც ვიცით, ჩვენი გეგმა რაც არის, უნდა დაურიგდეს ადამიანებს თანაბარი რაოდენობის სპეციალური საპრივატიზაციო ნიშანი, ჩვენ ინვესტი დავარქვით და შესაბამისად ინვესტირო დაგვირიგდება და ინვესტები გვექნება და აუქციოზე გამოვა მაგალითად საქართველოს რკინიგზა, ჩვენ ასე ვთქვათ ამ სააქციო პაკეტზე, რაც ასე ვთქვათ გამოვა გასაყიდად ინვესტებს, ასე ვთქვათ ჩავდებს და ყველაზე მეტი ინვესტს ვინც ჩადებს, მას ექნება ყველაზე დიდი წილი ამ აქციების პაკეტის. ნუ ყველა შემთხვევაში თითოეულ ადამიანს ერთი ინვესტიც რო ჩადოს, გარკვეული პროცენტი ამ აქციების ექნება. ნუ მთელი 1000% მაგალითად. ყველაზე მეტს ვინც ჩადებს, იმას ექნება ყველაზე მაღალი პროცენტი. სასოფლო სამეურნეო მიწების განკერძობა როგორ უნდა მოხდეს? აი, სასოფლო სამეურნეო მიწების შემთხვევაში იქნება ლოტებად. ნუ ეხაც არის აღწერილი ქონების მართვის სააგენტოს მხრიდან მიწები ჩვენთან და შესაბამისად დაყოფილიც არის რა, შესაბამის ლოტებად. და აი ამ ლოტების გამოტანა შეგვიძლია, აქაც შეულებრი გვაქვს ინვესტები, გამოდის კონკრეტულად მაგალითად რაც კახეთში კონკრეტული სასოფლო სამეურნეო დანიშნულების 2 ჰექტარი მიწა, ჩვენ მივდივართ, ვინც დაინტერესებული ვართ ამ მიწის ასე ვთქვათ დასაკუთრებით და იქ აუქციონზე ვინც უფრო მეტ ასე ვთქვათ ინვესტს გადაიხდის და ინვესტ ჩამოვა, სწორედ მისი გახდება აღნიშნული ქონება. თუ ყველას თანაბრად გვირიგდება შენს მიერ ნახსენები ინვესტები, როგორ შეიძლება აუქციონში სხვადასხვა ჯობა? ხო, მთელი ხიბლი ამ პროექტის რეალურად არის ის, რომ ჩვენ თანაბარ სასტარტო პირობებში ვაყენებთ შენ ყველას და შემდგომში უკვე თვითონ ადამიანებმა უნდა გადაწყვიტონ, ასე ვთქვათ, და მათი მარიფათის დამსახურება იქნება, ისინი გახდებიან თუ არა გარკვეული ქონების მესაკუთრეები. რა, მეორე რაღაცა შეიძლება მაგალითად მეორად ბაზარზე მიხვიდეთ თქვენ მეგობართან და ფულით იყიდოთ უკვე მისგან ის ინვესტები, რაც მას დაურიგდა. მაგალითად თქვენ ნაცსაობთან ერთად რაღაც შეკრათ ინვესტები და დიდი მოცულობით ინვესტები გექნებათ უკვე და ამის საშუალებით წახვიდეთ შემდგომში აუქციონზე. ნუ ბევრი საშუალებაა და ეს არის დამოკიდებული ადამიანების ერთგვარ მარიფაც. ამ ინვესტების განაწილება მხოლოდ ელექტრონულად მოხდება? ნუ მხოლოდ ელექტრონულად არ მოხდება, აქ ორი გზა იქნება. პირველი ელექტრონული ცხადია იქნება, რომ თუნდაც შესაბამის საბანკო ანგარიშზე ჩვენ დაგვიჯდეს ეს 1000 ინვესტი ნომინალი, ან მეორე ვარიანტი არის ის, რომ და მეორეც უნდა იყოს, რომ მაგალითად სადღაც სოფელში პირობითად გარკვეულ ადამიანებს, რომლებსაც არ აქვთ ეს შესაბამისი ბარათები და ელექტრონული საფულე, მათ მივცეთ უშუალოდ მაგალითად ქაღალდის სახით, ფურცლის სახით, სადღაც გამოწმებული იქნება, რომ დიახ, ნამდვილად ვართ ამდენ გვეკუთვნის აღნიშნული ასე ვთქვათ ინვესტები. თუ მივიღეს ინვესტი და არაფერში გამოვიყენე, ამ პროცესის მიღმა რჩებით? Ну, ცხადია მიღმა რჩებით. მთელი ხიბლი ის არის, რომ თქვენი პასუხისგებლობაა რეალურად ამ ინვესტებით რას ასე ვთქვათ განახორციელებთ. თუ თქვენ არაფერი არ მოიმოქმედეთ, ეს არის თქვენი პასუხისგებლობა და მეტი არაფერი. და ერთხელ დავამატებთ, ან სანამ ვიდეოს დავასრულებთ, რომ აი, როდესაც მოведით ახლა ვართ ვერის პარკში და აქ რომ მოведით და საუბრობთ დაცული ტერიტორიების პრივატიზაციაზე და აქაც ხო ბევრი კითხვის ნიშანია, ხალხს რა განაერად შეიძლება ეს მოხდეს. აი, ვერის პარკში ვართ, სადაც მთელი ეს პერიმეტრი დაგვდა დანაგვიანებული და წარმოიდგინეთ, აქციონერები რო ვიყოთ ამ ვერის პარკის, როგორი სურათი იქნებოდა, ხო? მოუვლიდით თუ არა და დაუშვებდით თუ არა პრეცედენტს, რომ ესეთი დანაგვიანება ყოფილიყო და მე მგონი ამაზე პასუხი ერთსულოვანია, რომ ნამდვილად ამას არ დაუშვებდით. ამიტომ ცხადია ესეთი ქონებები კერძო ხელში უკეთესია ვიდრე სახელმწიფოს ხელში. მადლობა. მადლობა.